თუ შენ დილით სვამ ყავას და გადიხარ სახლიდან, ეს არ არის საუზმე, ეს შიმშილია. მე ლექსო ლეკიაშვილი ვარ, დაბალანსებული კვების კონსულტანტი, პირადი შედეგით -28 კილოგრამი. თუ გაინტერესებს კვების საკითხები, გამოიწერე ჩემი არხი და თუ გინდა რომ შენი კვების კონსულტანტი მე გავხდე, მომწერე პირადში. ყავა ძალიან სასარგებლო და კარგი სასმელია, მაგრამ საუზმეზე მხოლოდ ყავა საკმარისი არ არის. მეცაც გეტყვი, ყავას საერთოდ არ გააჩნია კალორიები. შენი ორგანიზმი ვერც კი ხვდება, რომ რამე მიიღე. შესაბამისად, კალორიების მიუღებლობა შენს ორგანიზმში იწვევს შიმშილის გაძლიერებას. პლუს მაგას, ყავა არის შარდმდენი. ანუ შენ რომ იღებ მხოლოდ ყავას, მას ორგანიზმიდან დამატებით გამოყავს სითხეები. არადა დილით შენი ორგანიზმი მთელი ღამის ნამუშევარია. შენ რო გძინავს, ორგანიზმს კი არ ძინავს. ორგანიზმი მუშაობს, ორგანიზმი შრომობს. დღის მანძილზე მიღებული ვიტამინები, მინერალები, ნუტრიენტები გადააქვს უჯრედებში. კოლოსალურ წარმოუდგენელ სამუშაოს ასრულებს შენი ორგანიზმი ღამე. და შენ დილით იმის მაგერო დააღრილ ნამუშევარ ორგანიზმს ჯერ წყალი მიაწოდო და მერე ჯანსაღი საკვებით მოამარაგო, ამის მაგერა სვამ ყავას და გადიხარ სახლიდან. ეს არ შეიძლება. მე კი არაფერი დამაკლდება. შენი ორგანიზმი ვერ მოგემსახურება დიდხანს. ამიტომ დილით გჭირდება საუზმე. საუზმე უნდა იყოს დაბალანსებული, უნდა შედიოდეს საკმარისი რაოდენობით პროტეინი, უჯრედისი, რთული ნახშირწყლები, ჯანსაღი ცხიმები და თუ გაინტერესებს როგორ უნდა დააბალანსო, რისგან უნდა შედგებოდეს ეს საუზმე, ამ შემთხვევაში მომწერე პირადში. მოდი, ვილაპარაკოთ.